45 მანდატი ქართულ ოცნებას, 2 მანდატი ლელოსა და გირჩს, 1 მანდატი კონსერვატორებს. ცესკოს წინასწარი შედეგებით თბილისის საკრებულოში მანდატები ასე გადანაწილდა. თვითმმართველობის არჩევნებში ბარიერი ამ 4 პარტიამ გადალახა. საკრებულოში მანდატების გარეშე დარჩა გახარია საქართველოსთვის. პარტიამ ბარიერი ვერ გადალახა. იაგო ხვიჩი ამზადა პაატა მანჯგალაძეს თავდებში ჩაუდგეს. მეათე მოწვევის პარლამენტის ყველა წევრმა, ვინც მას იცნობს, იცის, რომ პაატა მანჯგალაძე არაფერ შუაში არა რევოლუციასთან და ტყუილად გაიშარა. წერს გირჩის ლიდერი ხვიჩი ამ საქმეში მხარდაჭერას თხოვს სახალხო დამცველსაც. საქართველოს ხელისუფლება ევროკავშირში გაწევრიანების გზას საფრთხეს უქმნის, ამბობს ევროკომისიის პრესპიკერი ევროსკოპის კითხვის პასუხად. ანიტა ჰიპერის თქმით, სრულ მხარდაჭერას უცხადებენ დამოუკიდებელ მედიასა და სამოქალაქო საზოგადოებას ოცნების წევრებთან კი პოლიტიკური კონტაქტები მინიმუმამდე შეამცირეს. აბაშის მერია იუმორის ჩემპიონატის ჩასატარებლად სიცილის ლიგას და პოსტივის 16,000 ლარს გადაუხდის. ღონისძიება 12 ოქტომბერს გაიმართება. უკრაინამ რუსეთში კიდევ ერთი ქარხანა დაბომბა. სვერდლოვის ქარხანაში აფეთქებები და ხანძარი იყო. ქარხანა ასაფეთქებელ ნივთიერებებსა და საბრძოლო მასალას აწარმოებდა. მოსკოვის სასამართლომ დოჟდის მთავარ რედაქტორს პატიმრობა დაუსწრებლად მიუსაჯა. ტიხონ ძიატკოს ბრალი უცხოელი აგენტების შესახებ რეგულაციების დარღვევასა და სამხედრო თემაზე ყალბი ინფორმაციის გავრცელება შეედება.